მეზღვაურები დღეიდან განახლებული მეზღვაურის წიგნაკით და კვალიფიკაციის დამადასტურებელი დოკუმენტაციით ისარგებლებენ. ახალი სერტიფიკატების გაცემა საზღვაო ტრანსპორტის სააგენტომ დღეიდან დაიწყო. თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად დოკუმენტაცია მეზღვაურების უსაფრთხო ნაოსნობა უნდა იზრუნველყოს. ახალი სერტიფიკატები დამცავი შრეების საშუალებით მათ გაყალბებასაც გამორიცხავს. ზემოთ აღნიშნული დოკუმენტები შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის 2003 წლის კონვენციის შესაბამისად გაიცემა თითოეულ მეზღვაურს განახლებული წიგნაკის სასაღებად 10 სამუშაო დღის სვადაში 95 ლარის გადახდა მოუწევს. პროექტი საზღვაო ტრანსპორტის სააგენტომ სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს დახმარებით განახორციელა. დაიწყეთ სრულიად ახალი ტიპის მაღალი დონის საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით დამზადებული მეზღვაურის წიგნაკებისა და კვალიფიკაციის და კომპეტენციის სერტიფიკატების გაცემა. ეს იმან განაპირობა, რომ ძველი ტიპის სერტიფიკატები, რომელიც ადრე გაიცემოდა, ფაქტიურად იყო ძალიან დაბალი დონის, გაყალბებისგან ვერ იყო დაცული, რაც ხშირად იწვევდა იმ მოვლენებს, რომ ხდებოდა ამ დოკუმენტების გაყალბება, რამაც სერიოზული პრობლემები შექმნა ქართულ მეზღვაურებს. შესაბამისად, ჩვენი მიზანი იყო, რომ ეს პრობლემა აღმოგვეფრა და დღეს შეიძლება თამამად თითქოს, რომ ეს პრობლემა აბსოლუტურად აღმოფხვრა. ჩვენი როლი ამ პროცესში იყო ტექნიკური რეალიზება იმ პრობლემების, რაც ექმნებოდა საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს მუშაობის პროცესში და ქართულ მეზღვაურებს, რომელსაც ხშირად უკან არუნებდნენ ხოლმე სხვადასხვა ქვეყნიდან. შესაბამისად, ამ პროექტის შედეგად მეზღვაურებს ექნებათ ისეთი დოკუმენტაცია, რომელიც იქნება აღიარებული სხვა ქვეყნების მიერ და მათ მსგავსი პრობლემები ამ მხრივ აღარ შეექმნებათ. ძველ პასპორტებს, რომელიც იყო მეზღვაურის წიგნაკები გაცემული, ძეწვის თვალით უყურებდნენ ძალიან ბევრ ქვეყნებში ამ პასპორტებს. ანუ ალბათ იყო საშიშროება იმისა, რომ გაყალბებულიყო, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ახალ პასპორტში დაცვის მექანიზმები უფრო მაღალია, ალბათ უფრო უკეთესია, რომ შეგვიწყოს ხელს, რომ დასახლდეთ და ვიმუშაოთ ნორმალურად გემზე.